აი ხვალ უკვე მაისია და ერთი მეორეზე სასწაული ჯიშები გამოვიტანეთ ვარდების. ძალიან ბევრი კოლექციონერია უკვე საქართველოში, განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოში, კახეთში სასწაული ვარდები ყვავის. კასპში აქვთ არაჩვეულებრივი ჯიშები, მაგრამ ეჭვი მეპარება, რომ ამდენი ერთად შეგროვილი ასეთი ჯიშები ვინმეს ქონდეს. ყველაფერი მიწაშია. 3 მეტრიანი, 3.5 მეტრიანი სიმაღლის ხვიარები გვაქვს. ეს ყვითლები ჩემი სიმაღლეა. 2 მეტრი კია, ჩემზე მაღალიცაა. ძალიან ასე მოვლილ ვარდს ეჭვი მეპარება, რომ სადმე ნახავ. ნახე როგორია. როგორი კოკრებია შეხები. და რამ სიმაღლეებია? მე კი ვარ 1.80 და აგერ ნახე რა მთელები. უკვე აყვავებული, შესაძლებელია მათი სურნელით და ფორმით და ზომით შერჩევა. ყველა ვერ შეწვდება, რა თქმა უნდა, და დიდი ძირები არ ღირს იაფი. 100 ლარამდე ღირს 60, 70, 100 ლარი ღირს თითქმის დიდი მცენარეები, 5-6 წლის მცენარეები, მაგრამ თითქმის ყველა ჯიშის, რომელიც დიდი გვაქვს და შეგეხარბებათ, გვაქვს იმისი პატარა ძირები 15 ლარად. ნახე როგორია. თითქმის ღამე ქვია გერმანულად მაიზერ ფასტნახტ. თითქმის ღამე. მოიასამნისფრო, მოვარდისფრო. ესეც ოსტინის სასწაული კოლექციებია. აი ნახეთ როგორი პიონივით ჩახუჭუჭებული ჯიშები. ამდვილი ინგლისური ჯიშები. ერთი მეორეზე უკეთესი 25 ფერი გვაქვს. ესენი შეხედე როგორებია. წლობით ნაგროვები ჯიშებია. ზოგი ირანიდან, ზოგი სომხეთიდან, ზოგი საფრანგეთიდან. მე არ ვარ სხვისი შრომის არ დამნახავი და არ დამფასებელი კაცი და ძალიან ბევრი ადამიანის მადლიერი ვარ, მაგრამ საუცხოო ჯიში ერთად ცოტა ეჭვი მეპარება, რომ სხვაგან იყოს.